გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით ზურას აკადემიიდან. ეს არის ჩვენი რიგით მეოთხე გაკვეთილი. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა იქნება ბრუნვები თურქულ ენაში. მასზე დავიწყოთ. მეგობრებო, სანამ მაგალითების განხილვაზე გადავიდოდეთ, მანამდე მინდა შეგახსენოთ, რომ YouTube-ი გადადის ფასიან გამოწერებზე და იმისათვის, რომ ზურას აკადემია და ჩვენი გაკვეთილები თქვენთვის იყოს ყოველთვის ხელმისაწვდომი უფასოდ, საჭიროა გამოიწეროთ ჩვენი გვერდი, მანამ სანამ უფასოა, თუ როცა გადავაუკვე ფასიანზე, მოგიწევთ გარკვეული საფასურის გადახდა, ნუ უკვე რამდენსაც დააწესებთ თვითონ YouTube-ი თითოეული არხის გამოწერისთვის. ამიტომ სანამ უფასოა გამოიწეროთ და ყოველთვის გექნებათ უფასოდ ზურას აკადემია. მოკლედ, სახელების ბრუნებას თურქულ ენაში ეწოდება ისმინ ჰალლერი და ის შემდეგნაირია, ოღონდ სანამ თურქულ ენაში ბრუნვებზე გადავიდოდეთ, მოდით მანამდე გავიხსენოთ ქართულ ენაში არსებული ბრუნვები და ვნახოთ, მერე უკვე გავაკეთოთ შედარებები ქართულსა და თურქულ შორის, ასე უფრო გაგვიადვილდება ანალიზი და გაგება ბრუნვების. მოკლედ, ჯერ სანამ თურქულად განვიხილავდეთ ბრუნვებს, მოდით მანამდე გავიხსენოთ ქართულ ენაში რამდენი ბრუნვა გვაქვს. სულ 7 ბრუნვა, ეს არის სახელობითი, მოთხრობითი, მიცემითი, ნათესაობითი, მოქმედებითი, ვითარებითი და წოდებითი. იმისათვის, რომ რომელიმე კონკრეტულ სახელზე და მის მოქმედებაზე ვისაუბროთ, აი სახელი შესაბამის ბრუნვაში უნდა ჩავაყენოთ. და როგორ, აი ვთქვათ, ავიღოთ ზებით სახელი სახლი მაგალითად და ვაბრუნოთ ყველაში. სახელობითში ნებისმიერი სახელი არის საწყის ფორმაში, ანუ არანაირ ფორმას არ იცვლის, ისე როგორ როგორც არის მისი სახელი, ისევე უცვლელად წერტ პირველ ბრუნვაში, ანუ სახელობით ბრუნვაში და სახელი სახელობითი თვითონ ბრუნვაც გვეუბნება ამას. მოთხრობითში უყვებით იმას, თუ რა გააკეთა ამა თუ იმ სახელმა, ხომ? რაღაცა მოქმედება შეასრულა მან, ამიტომ სახლმა იქნება. მიცემითში უკვე სახლს, მაგალითად, აი როდესაც ვთქვათ, სახლს ვაშენებ, სახლს ვარემონტებ და ასე შემდეგ, ანუ ვაკონკრეტებთ იმას, რის მიმართაც ვასრულებთ რაღაცა მოქმედებას. ნათესაობით ბრუნვაში ნათესაობა რაღაცა კავშირს გამოხატავს, ხომ? ანუ რაღაცნაირად კავშირი უნდა იყოს ამაში, აი ვთქვათ, სახლის კარი, კარი რას უკავშირდება სახლს? ანუ რის კარია ეს სახლი? სახლის რაღაცა ნათესავია, ხომ? არი, ამიტომ ნათესაობითი ბრუნვა გულისხმობს ზუსტად ამას. მოქმედებითში რაღაცა მოქმედება უნდა შესრულდეს ამ ვთქვათ რაღაცა ობიექტი, ვთქვათ მანქანა რო იყოს, იქნება რა, მანქანით ვთქვათ, ხომ? სხვა რა შეიძლება, ნუ სახლი სახლით, აი ვთქვათ, ჩემი სახლი ძალიან ვამაყობან, ჩემი სახლი თუ არ ძალიან ბედნიერი. მოქმედება სრულდება რაღაცა, ხომ? რითი ვარ მე ბედნიერი? სახლით ვარ მე ბედნიერი. ვითარებითში რა ვითარებაში იმყოფება ესა თუ ის სახელი? აი მაგალითად, ავად, კარგად, ცუდად, ლამაზად და ასე შემდეგ. ხომ? როგორ არის? კარგად არის. ამიტომ რა, სახელი უნდა ჩავსვათ ამ შემთხვევაში ვითარებით ბრუნვაში. ხოლო წოდებითში უნდა ვუწოდოთ მას, ანუ მოუწოდოთ რაღაცაზე, ხო? ნუ შეუძახებთ, დაუძახებთ და ასე შემდეგ. მაგალითად, სახლო, თქვათ, ადამიანო, კაცო, ქალო და რაღაცა, ხო? ახლა გადავიდეთ თურქულ ენაში, როგორია ეს ბრუნვები, ჩამოვუსვათ აგერთი ხაზი, რომ არ აგვერიოს ერთმანეთში. მინდა რომ მეგობრებო ზუსტად ისე გადაიწეროთ, როგორც აქ მიწერია, შეგიძლიათ გვერდულად დაიდოთ ეს რეული და ფურცელი, რომ განსხვავება და დაინახოთ ერთმანეთში. ბრუნვები ერთმანეთს არ ემთხვევა რიგითობა, ამიტომ ერთმანეთში არ აგერიოთ, კარგი? დავიწყოთ. მოკლედ, სახელობითი, ნათესაობითი, მიმართულებით მიცემითი ქონია, ბრალობით მიცემითი, მდებარეობითი და გამოსვლითი, ანუ 6 ბრუნვა ქონია თურქულ ენაში. ბრუნვები, მეგობრებო, ზოგან არის ბევრი, ზოგან არის ნაკლები, ანუ ზოგი წიგნი განიხილავს ბევრ, ზოგი ნაკლებს. მაგალითად, ნათესაობითი ბრუნვა თურქულ ენაში, როგორც ასე ბრუნვებში არ განიხილება, ანუ სხვა ბრუნვად განიხილება და მაგრამ მე აქ ჩავსვი, იმიტომ რომ ჩემი აზრით ამის ადგილი არის სწორედ აი ამ ბრუნვებში. მოკლედ, პირველ რიგში დავიწყოთ, სახელობითი არის ზალონჰალ, ჩვეულებრივად სახელი, სახელია და არაფერი არემატება მას, ამიტომ დანამატის გარეშეა. მეორე არის ნათესაობითი ილგიჰალი, ილგი სიტყვა ნიშნავს ყურადღების მიქცევას, ინტერეს და ასე შემდეგ. დამატებით ილგი ნიშნავს კავშირს, რაღაცა ვთქვა ბენიმ ილე ილგილი რომ ვთქვა, ანუ ჩემთან დაკავშირებით, რაღაცა ჩემთან როცა კავშირში იქნება. მოკლედ, ბრუნვის ნიშნებია ინ, ინ, უნ, უნ. ნახოთ ამას ადგოს ნათესაობითი ქართულ ენაში. მეოთხე ბრუნვა ეს და ის დანამატია. სახლის, მაგალითად, კარის, მანქანის და ასე შემდეგ, ხომ? აი ეს ის დანამატი ყოფილა ოთხნაირი. რა თქმა უნდა ეს ოთხნაირი, იმიტომ არის რომ
ხმოვნების შესათანხმებლად ჭირდება 4-ვე ხმოვანი, თორემ 4-ვე არის ერთნაირი მნიშვნელობის. ხოლო რაც შეეხება აი ამ n-ს, ეს არის თუ ხმოვანფუძიანია სიტყვა, ანუ სიტყვა თუ ხმოვანზე დამთავრდება და ამათ ხმოვნიანებსო დაუმატებთ, ორი ხმოვანი ერთად არ მომივიდეს, საწავდა მაუსი, ორი ხმოვანი რომ ერთად არ მომივიდეს, შუაში ჩავსვამ ასობიერა n-ს და ფაქტობრივად რაღაცა კედლის ფუნქცია შემესრულებს ის. თუ ვიცით ჩვენ და თუ გვახსოვს უბრალოდ, რომ ასობიერა ies, ანუ y-ს ვიყენებდით ამისთვის, რომ ყოფილა დამატებით კიდე n-ი გამოყენებაში მსგავსი ფუნქციით. შემდეგი არის მიცემით მიმართულებითი, იონელმე ჰალიქვი ამას, იონ მიმართულება, იონელმე კი ანუ როდესაც მიემართები რაღაცა მიმართულებით, ხო? რა დროს არის ეს მიცემითი და რა დროს არის მიმართულებითი, ამას უკვე ცოტა ხანში უფრო მეტად უფრო კარგად აღიხსნით. შემდეგი არის ბრალობით მიცემითი ბრუნვა, რომელსაც ბენირთმე ჰალიქვია, 4 ხმოვანი უნდა იყოს, მეგობრებო, აქ შემშლია ე ი უ და ე, ანუ აი ეს უ და აი ეს ე უნდა იყოს აქ 4-ვე ხმოვანი და რა თქმა უნდა კიდე დაგჭირდება ასობგერა ე აქაც ხმოვნებს შორის. შემდეგი არის მდებარეობითი ბრუნვა, ეს არის ბულუნ მაჰალი. მდებარეობა გამოხატავს სახელის რო რაღაც ადგილ მდებარეობას, ანუ სად არის ის, ვთქვათ სად არის სახლშია, სად არის მანქანაშია, სად არის ბათუმშია და ასე შემდეგ. და გამოსვლითი ბრუნვა, როდესაც გამოსვლითი დაშორებითი განშორებითი შეგიძლია დაარქვათ ამ ბრუნვას, ეს არის ბრუნვა, როდესაც რომელიმე კონკრეტულ სახელს შორდებით, აი ვთქვათ ბათუმიდან მოვდივარ, ანუ განდა დან არის ამის თარგმანი. ხოლო რაც შეეხება დედას და თეთას, ესენი რატომ არის ასე, ამასაც ცოტა ხანში განვიხილავთ. გადავიდეთ ახლა თითო-თითო ცალ-ცალკე განმარტოთ ეს 6-ვე ბრუნვა და ვნახოთ რომელი ბრუნვა როგორ ჯდება უკვე წინადადებებში. პირველი დავიწყოთ, ეს არის როგორც ისეთ სახელობითი ბრუნვა და ვნახოთ სახელობით ბრუნვაში როგორც ისეთ არაფერი არ ემატება, მაგრამ ემატება კითხვები. პირველი, შეკითხვა სულიერზე, ქიმ, შეკითხვა არის ვინ, ანუ ვინ არის მოქმედი პირი, ამის პასუხია ადამ, თქვათ კაცი, ხოლო მეორე არის ნე, ანუ რა და პასუხი არის ევ, სახლი. ანუ ადამ როგორც ისეთ კაცი ჩვეულებრივად უცვლელი ფორმაა, სახელია თავის და ანუ სახელობის მასში უცვლელია როგორც ისეთ, სახლით ჩვეულებრივად უცვლელია და არაფერი არ დაემატა ამას. ძალიან მარტივია, გავაკეთეთ რამდენიმე, მაგალითად რაზე შეკითხვა, რაზე ჩამოწეროთ სახელები და ტელეფონ, მაგალითად ნე ტელეფონ, ანუ რა ტელეფონი, ნე იშ, ნე არკადაშ, ნე იოლ, ნე араბა, ნე აილე და ასე შემდეგ. ხოლო ქიმზე ჩამოწეროთ ნე ქად, კი არ და ქიმ ქადან, ქიმ ქზ, ქიმ ჰემშირე, ქიმ თიკო, ქიმ ეშ, ქიმ ჩოჯუკ და ასე შემდეგ სახელმწერელი აქვს. თარგმანი შეგიძლიათ ლექსიკონში, ანუ ცალკე რეული გააკეთეთ ლექსიკონისთვის და მსგავსი სიტყვები, რაც გაკვეთილებში მოყვება, გადაიწერეთ. გადავიდეთ შემდეგ ბრუნვაზე. შემდეგი ბრუნვა არის, მეგობრებო, ნათესაობითი ბრუნვა და ნათესაობითი ბრუნვაში როგორც აღიხსენეთ უკვე ემატება ოთხნაირი ნიშანი, ანუ ოთხივე ნიშნები ერთნაირია, ოღონდ უბრალოდ ხმოვნებია განსხვავებული იმისათვის, რომ სხვადასხვა ხმოვანფუძიანი სიტყვები შევათანხმოთ ერთმანეთს. მაგალითად ქიმინ, ნახეთ თუ დააკვირდებით სიტყვა ქიმს, ხმოვანი ი არის, ამიტომ ინ დაემატა და ვისკი არა, ვისი გამოვიდა უკვე, ვისი შეკითხვა დაესმის ამას. მაგალითად ადამიან, ანუ კაცის. ნეინ რისი, მეგობრებო, ნე ერთადერთი სიტყვაა გამონაკლისი, რომელიც მაგალითად აი ნახეთ, აქ გვეუბნება რომ ხმოვან შორისო ჩასვითო ენიო, მაგრამ ნე არის გამონაკლისი სიტყვა, რომელიც არასდროს წესებს არ მიყვება, არასდროს არ ემორჩილება არც ერთ წესს. ამიტომ ყველა ბრუნვაში არის სხვადასხვანაირად, ამიტომ აქ ხმოვნებს შორის ჩამჯდარია ე, ასობგერა ე ხმოვნებს შორის. ნეინ რისი, პასუხი არის ევინ, ანუ სახლის. ნახეთ თუ დააკვირდები, ინ გამოხატა ის ფორმა, აკაც ამ გამოხატა იგივე ის ფორმა, ხომ? ხმოვნების შესაბამისად. გადავიდეთ ახლა სხვა სახელები ვაბრუნოთ, ოღონდ იმისათვის, რომ ხმოვნები შევათანხმოთ ერთმანეთს, ჭირდება მსგავსი ცხრილი და მოცემულობა. თუ აზე ან ხმოვანზე დამთავრდება, ხმოვანი იქნება, ხმოვნით დაემატება აეს ნიშანი. თუ ეზე ან იზე დამთავრდება სიტყვა, ხმოვნით დაემატება და ასე შემდეგ, ხომ? თანმიმდევრობით მიყვება ესენი ერთმანეთს, წინა გაკვეთილებში ესენი ყველაფერი მე ახსნილი მაქვს. გადავიდეთ ნეინ შეკითხვას გავცეთ პასუხი. რისი? ტელეფონ არის ტელეფონი, ხომ? ტელეფონ ოზე დამთავრდა, ნახეთ ბოლო ხმოვანი არის ო. კი არ დამთავრდა, უბრალოდ ბოლო ხმოვანი, ხმოვნებს შორის ბოლო არის ო. ო ხმოვანს რა მოყვებაო? უხმოვნით უნდა მოვიყვანო პირის ნიშანი, კი არ და ნათესაობითი ბრუნვის ნიშანი, ამიტომ ოზე უს მოვიყვან და უნ დაემატება ამას. ტელეფონ უნ, ანუ ტელეფონის. ish is i არის და ამიტომ იხმოვნით მოა ჩვეულებრივად. ishin სამსახურის, საქმის. ish ორი მნიშვნელობა აქვს, ერთი არის სამსახური, მეორე არის საქმე. arkadash, რა არის arkadash? მეგობარი, ყველამ ვიცით. arkadashn,
აზე რა ხან დამთავრდა, აზე ხმოვნით მოვაო უწერტილო ითიო, ამიტომ ნ ფორმა მოვიყვანე. არქადაშენ მეგობრის იოლ იოლუნ გზის ოზე უჩვეულებრივად არაბა ნ. ახლა დააკვირდით, ხმოვანფუძიანია სიტყვა, ანუ ხმოვანზე დამთავრდა სიტყვა, ამიტომ ხმოვნები რომ ერთად აი ეს ხმოვანი და ეს ხმოვანი ერთად არ მომივიდეს, შუაში ჩავსვირა ასომგერა ენი, როგორც ამას ინსტრუქციაში მეუბნება არაბა ნ, ანუ მანქანის, აილე ნინ, ანუ ოჯახის. შემდეგი არის ქიმინ შეკითხვა, ქადნ, ანუ ქალის, ქზნ, გოგოს, ჰემშირე ნინ, ექთანის, ექთანის არა, ექთნის იქნება სწორი ფორმა, ამიტომ შეცდომა მეგობრებო აქვს, თიკონუნ, თიკოს, ეშინ, მეუღლის, ეშ ზოგადად მეუღლეს ნიშნავს, ქალი კაცი არა მშვენობა, ჩოჯუკ, ბავშვია და ცალკე მიწერია, რატომ? იმიტომ რომ ფეჩეთეკა არის და მინდა რომ ეს გაგახსენოთ, ფეჩეთეკას შემთხვევაში ქე იცვლებოდა ღეზე, ხომ გვახსოვს? აი ეს ქე შეიცვლება იმუშაკ ღეთი. თუ არ გახსოვთ ეს, გადახედეთ შემდეგ წინა გაკვეთილებს და იქ მაქვს ახსნილი. ჩოჯუღუნ იქნება, ანუ ბავშვის, მეგობრებო. გადავიდეთ შემდეგზე, შემდეგ გვერდზე. გავაკეთოთ ახლა მაგალითები, რამდენიმე მაგალითი ნათესაობით ბრუნვაში და განვიხილოთ თუ რა შემთხვევებში როგორ და სად რა ემატება და რა არის განსხვავება. დამატებით რა მინდა რომ შეგახსენოთ, მინდა გაიხსენოთ კუთვნილებით ნაცვალსახელები, რომელიც მე წინა გაკვეთილებში მაქვს ახსნილი. კუთვნილებით ნაცვალსახელებს რატომ გახსენებთ? როგორც იცით, როგორც ხვდებით, ამ ბრუნვაში სახელი ეკუთვნის რომელიღაცა მეორე სახელს, ხომ თქვათ? სახლის კარი, ანუ კარი რას ეკუთვნის? აი სახლს ეკუთვნის. იგივე ხომ იყო მაგალითად ზურას, მანქანა, მანქანა რას ეკუთვნის? ზურას ეკუთვნის. ამ შემთხვევაში რაღაცა კავშირი არის კუთვნილებით ნაცვალსახელებსა და ნათესაობით ბრუნვას შორის, ხომ? და ვნახოთ ახლა რა კავშირია ეს. გავიხსენოთ ამა ეს კუთვნილებით ნაცვალსახელები. ბენიმ არაბამ, სენინ არაბან, ონუნ არაბას. სახელის ნაცვლად გამოყენებული რაღაცა სიტყვა, ხომ? მაგალითად არ ვამბობ აქ თქვათ ზურას და ვამბობ რომ ბენიმ არაბამ, ანუ ზურას მანქანადი არა, ჩემი მანქანა გეუბნებით მაგალითად, ხომ? აი შენ არ მოგმართავ სახელით, მაგალითად დათო, დიტო, დემეტრე და ასე შემდეგ, ხომ? არ მოგმართავ და გეუბნები რომ და სენინ არაბან, ანუ შენი მანქანა. ონუნ არაბას, მისი მანქანა. რატომ უნდა ჩავაყენოთ ახლა ამ ბრუნვაში? მოდით ესეც უცებ განვიხილოთ, ხომ? პირველ რიგში აქ რომ იყოს ონუნის მაგივრად სახლი, თქვათ, ხომ? ან რომ იყოს ზურა, ან რომ იყოს თიკო, ან რომ იყოს ნებისმიერი სხვა სახელი. მაგალითად, თიკო ნუნ არაბას რომ იყოს, როგორ იქნება? ნახეთ, ანუ თიკო ნუნ თიკო თუ ამ ბრუნვაში ჩავსვით, ეს ნახეთ უნ ფორმა, აი აქედან არის აღებული, ენი კიდე აი აქედან არის აღებული. ანუ აი ეს ონუნ ფორმა რა ყოფილა? ნათესაობითი ბრუნვის ფორმა ყოფილა. ხოლო არაბას, ესე იგი სხვა სახელი რომ მას უკვე დაუკავშიროთ, უნდა ჩავაყენოთ მესამე პირის კუთვნილებითი ნაცვალსახელების ბრუნვაში. მე მგონი გასაგებია, ხომ? ახლა გადავიდეთ უფრო მარტივად რო გავიგოთ. ნინო ნუნ არაბას, მაგალითად ნახეთ, ნინო კუთვნილებით ნაცვალსახელების ნათესაობითი შეუკაცრავად, ხოლო არაბას არის კუთვნილებით ნაცვალსახელების მესამე პირის ბრუნვა, იმიტომ რომ ეს ნათესაობა რაღაცა კავშირში უნდა იყოს ამასთან და კავშირები ჩვენ ვიცით, ხომ, საიდან როგორ უნდა მოვიდეს. ქეთინინ არქადაშ, ანუ ქეთის რა მეგობარი. თიკო ნუნ გეზლო, ფეჩეთეკა გეზდუქ არის სათვალე, ფეჩეთეკადან ქე შეიცვალა იუმუშა ღეთი, ხომ? გეზლო, ანუ ნიკო, უფრო სწორად ნიკო ნუნ გეზლო, ანუ ნიკოს სათვალე. მე მგონი გასაგებია, თუ არ არის გასაგები, მეგობრებო, გადმოახვიეთ, კიდე ერთხელ მოусმინეთ ახსნას და თუ კიდე ვერ გაიგეთ, დამიწერეთ უკვე კომენტარებში და შევესდები რომ იქ უფრო სხვანაირად განგიმარტოთ. გადავიდეთ შემდეგზე, დავსვათ შეკითხვები. ნეინ, რისი, ონუნ, მისი. ანუ ნახეთ, აქ უფრო მე მგონი უფრო გასაგებად იქნება. ტელეფონუნ ეკრანი, ანუ ტელეფონის ეკრანი, ხომ? ტელეფონუნ. იშინ ზოლუ, ანუ საქმის, სამსახურის სირთულე. არქადაშენ იში, მეგობრის საქმე, მეგობრის სამსახურით შეიძლება იყოს. იოლუნ უზუნლუ, უზუნლუკ არის მეგობრებო სიგრძე, ანუ გზის სიგრძე. არაბანენ თეკერი, აქაც ფეჩეთეკადან ქე შეიცვალა იუმშა ღეთი ჩანაცვლა. არაბანენ თეკერი, ანუ მანქანის საბურავი. აილენინ გუზელი ნიშნავს ოჯახის სილამაზეს. გუზელიკ სიტყვა სილამაზეა, გუზელ არის ლამაზი, დაიმახსოვრეთ. გადავიდეთ შემდეგზე, მეგობრებო. აქ ისევ მაგალითებია, მეგობრებო, მოცემული. შემდეგში ოღონდ უკვე ქიმინ, ანუ ვისი სულიერის შეკითხვა დაისვა აქ და ვნახოთ როგორი პასუხებია. ქიმინ ქადნენ, ქადნენ ნიში, ქიმინ ნიში, ქადნენ ნიში. ვისი საქმე? ქალის საქმე. მაგალითად ქიმინ საჩლარ, ვისი თმები? ქზნ საჩლარ, გოგოს თმები.
Kimin bornozu bornoz არის ხალათი, მოსასხამი, ანუ ექთნები და ექიმები რო იცვამენ ის. Kimin bornozu hemşirenin bornozu, ანუ ექთნის ხალათი მოსასხამი. Tikonun telefonu, kimin telefonu, visi telefoni, tikonun telefonu, tikos telefoni. Eşin mutlulu, ანუ მეუღლის ბედნიერება. Kimin mutlulu, eşin mutluluğu. Mutlu ნიშნავს ბედნიერს, mutluluk ნიშნავს ბედნიერებას. Çocuk, იგივენაირად გავაკეთე ნახეთ ქვემოთ, ჩოჯუნ ჩანტასი, ანუ ბავშვის ჩანტა. Გადავიდეთ ახლა მესამე ბრუნვაზე, მეგობრებო, ეს არის ბრალობით მიცემითი, ანუ დაკონკრეტებითი ბრუნვა, დაკონკრეტება რას ნიშნავს? მოქმედებას, როდესაც ვასრულებ რაიმე კონკრეტული საგნის მიმართ, ის საგანი უნდა დაგიკონკრეტოთ, ანუ ჩემი მოქმედების ობიექტი უნდა დავაკონკრეტო კონკრეტულად და ამისათვის ვიყენებ რაღაცა ბრალობითი, ანუ მიცემითი ბრუნვის ნიშნებს და ნახოთ რა ნიშნები ესენი. აი ეს 4 ნიშანი და ასობგერა ე არის შუაში დამაშორებელი, ანუ ხმოვნებს შორის, ხმოვანფუძიან სიტყვებს შორის რომ ჩაჯდეს. ნახოთ, აბა განვიხილოთ, ქიმი ვის შეიძლება იყოს დაისვა შეკითხვა, ამას სამივეს ერთად განვიხილავ, რომ მიხვდეთ რა დროს რომელი დაისმევა. ქიმი შეიძლება ასევე იყოს ვინ, ასევე შეიძლება იყოს ვისზე. ხოლო ნეი რა ან რას შეიძლება იყოს და ნახოთ აბა როდის რა შემთხვევაში. მაგალითად, სენი ბექლიორუმ, ანუ შენ გელოდები. ვის ველოდები, ან ვის ელოდები, რომ დაისვა შეკითხვა, ანუ ნახეთ ქართულად გამოვიყენე ვის ფორმა, მაგრამ თურქულად ქიმი ბექლიორსუ იქნება. ქიმი, ანუ ეს უცვლელია თურქულში, მაგრამ ქართულში სამივე ფორმით იცვლება. Ну, პრინციპში ერთნაირია ყველა. ქიმი ბექლიორსუ, სენი ბექლიორუ. სენი სევიორუ გაგონილი გვექნება ყველას, შენ მიყვარხარ. აი ეს უმ ფორმები ვარხარ ზმნებიდან უნდა გვახსოვდეს, ნიშნავს ვარ, ბექლიორუ, ანუ გელოდები. Ну, ფაქტობრივად ქართ სხვა ზმნა რო იყოს, მოვდი ვარ, ნახეთ, ვარით დავამთავრეთ. თურქულში ყველა ვარით თავდება, მაგრამ ქართულში არ თავდება ყველა იგივე ფორმით. ქიმი სევიორსუნ, სენი სევიორუმ, შენ მიყვარხარ. სენი დუშუნიორუმ, შენზე ვფიქრობ, ნახეთ ამ შემთხვევაში. ქიმი დუშუნიორსუნ, ვისზე ფიქრობ? სენი დუშუნიორუმ, შენზე ვფიქრობ. სენი მერაქედიორუმ, შენზე ვნერვიულობ? მერაქედმეთ, მეგობრებო, ნიშნავს როგორც ნერვიულობას, ასევე ნიშნავს ინტერესსაც, ამიტომ შესაძლებელია ამ წინადადებამ გამოხატოს ინტერესი, თქვა, შენ მაინტერესებ, ანუ შენით ვარ დაინტერესებული. და ამ შემთხვევაში არის უკვე შენზე ნერვიულობ. ვისზე? შენზე. და ისო შეკითხვა, მაგრამ თურქულში ერთი შეკითხვა და ისმე, ერთნაირი შეკითხვა ისმეო მხოლოდ. მეორეში ნეი. ონო ბილიორო ის ვიცი. ანუ შესაძლებელია იყოს მას ვიცნობ ასეთი ფორმითაც რომ ითარგმნოს ეს. ონო ბილიორო ის ვიცი, ნეი ბილიორსუ რა იცი? ავტობუსი ბექლიორო, ავტობუსს ველოდები. ნეი ბექლიორსუ ან ნე ბექლიორსუ, ორივენაა შეიძლება დაისვას შეკითხვა. რასელოდები? ავტობუსი ბექლიორო, ავტობუსს ველოდები. იაამორო ბექლიორო, წვიმას ველოდები. რასელოდები? წვიმას ველოდები. ჯუზდანმ არიო რომ საფულეს ვეძებ, რასეძებ? ჩემი საფულეს ვეძებ. ჯუზდანმ ნიშნავს ჩემი საფულე, ნახეთ განმარტება და ი ფორმა არის აი ბრალობით მიცემითი ბრუნვის ნიშანი. ჩემს ნახეთ აქ განმარტებაში ფერებში ისე არის რომ მე მგონი უფრო გასაგები იქნება და გაიგებთ ყველაფერს. კარგი, გადავედით შემდეგზე. კი არა, მაგალითები გავაკეთოთ თუ არის, არ ქონია მაგალითები, მაგრამ არა უშავს. მეოთხე ბრუნვა განვიხილოთ. მიმართულებით მიცემითი ბრუნვა. ეს როგორი მიცემითი და მიმართულებითი ბრუნვაა? მოკლედ დავიწყოთ შეკითხვებით. ქიმე არის ვის ან ვისთან, ვისი მიმართულებით იგულისხმება მეგობრებო? რატომ ვისი მიმართულებით? ანუ როდესაც შენ ასრულებ რაღაცა მოქმედებას, ან როდესაც უნდა შეასრულო რაღაცა მოქმედება, ამ დროს ვიყენებ მხოლოდ ამ ბრუნვას და აი იმ სახელს, რომლის მიმართაც მე ვასრულებ მოქმედებას, უნდა დავუმატო აი ეს ბრუნვის ნიშნები ხმოვნების შეთანხმების პრინციპით. პირველი მწკრივი ხმოვნებზე ა დაემატება, მეორე მწკრივი ხმოვნებზე ე დაემატება, მეგობრებო. ახლა გადავიდეთ, ნახოთ მეორე შეკითხვა. ნეიე, რას, რაზე, რაში შეიძლება იყოს ასე შეკითხვა, ხოლო მესამე არის ნერეიე, სად, ანუ საით იგულისხმება. სად ხარ არა, საით მიდიხარ, თქვა. ანუ ეს არის, როდესაც მოქმედებაში ხარ, ან მოქმედება უნდა შეასრულო მომავალში. როდესაც იმყოფები სადღაც გაჩერებული როცა ხარ, ამ შემთხვევაში მსგავს შეკითხვას ვერ დავსვამთ და შეკითხვა უნდა დავსვათ მეხუთე ბრუნვიდან უკვე, მეხუთე ბრუნვასაც ცოტა ხანში განვიხილავთ. დავიწყოთ აბა ცალ-ცალკე ამათი განხილვა. აქ შენიშნა მოგცა, ამ ბრუნვას ვიყენებთ მხოლოდ მაშინ, როცა მოქმედება სრულდება, ან უნდა შესრულდესო მეგობრებო, რაც მეკითხარით, ზუსტად იგივე განმარტება აქაც. ანუ დასრულებული მოქმედება არ უნდა იყოს. მოქმედება ან უნდა სრულდებოდეს უშუალოდ იმ საუბრის პროცესში, ან უნდა იყოს დაგეგმილი და უნდა შესრულდეს მომავალში, ხომ?
ამ ბრუნვას მეგობრებო ასევე გააჩნია ობიექტური პირის პირის ნაცვალსახელები ობიექტურ პირში უფრო სწორად და რა შემთხვევაში ვიყენებთ მას როგორც ვიცით ოღონდ მოდით ჯერ დავუსვათ შეკითხვა ქიმე ვის ან ვისთან შეკითხვა და ვნახოთ რა შემთხვევაში ერთი არის სუბიექტი ანუ მოქმედი პირი ვინც არის მეორე არის ობიექტი ვის მიმართაც მოქმედებთ ხომ პირველი განვიხილოთ მაგალითები ქართულად და მეორე უკვე თურქულში ვნახოთ როგორ იქნება ეს პირველი მე შენ კალამს გაძლევ მე ვინ ვარ ამ შემთხვევაში? მოქმედი პირი ვარ, ხომ? იმიტომ რომ მე გაძლევ კალამს. შენ ვინ ხარ ამ შემთხვევაში? შენ ხარ ობიექტი, ანუ ჩემი მოქმედების ობიექტი ხარ. შენ გაძლევ მე კალამს. მეორე მაგალითში, შენ მე მიყურებ. ვინ არის მოქმედი პირი? შენ, იმიტომ რომ შენ მიყურებ და ობიექტი ვინ არის? მე ვარ, ანუ შენი ყურების მზერის ობიექტი ვარ მე. შენ მიყურებ მე, ანუ ჩემ მიმართ რაღაცა მოქმედებას ასრულებ, ხომ? ესე იგი ნახეთ, სუბიექტურ პირში და ობიექტურ პირში, აქ მე, აქაც მე სუბიექტურშიც მეა, ობიექტურშიც მეა. აქაც არის, აქაც შენ არის, მაგრამ თურქულ ენაში ასე არ ხდება. თურქულ ენაში ობიექტურ პირში სხვა ბრუნვები გვაქვს, სხვა პირის ნაცვალსახელები გვაქვს უფრო სწორად, სუბიექტურში სხვა. ანუ მოქმედი პირი და ობიექტი ერთმანეთისგან ამითაც განსხვავდება დასახელებით. მაგალითად, ბენ სანა ქალემ ვერიო რომ სენ შეიცვალა სანათი, ნახეთ, სანა, სანა როცა გეუბნები, ესე იგი ობიექტი ხარ შენ. ბანა როცა ვამბობ ობიექტი ვარ მე. ბენ სანა ქალემ ვერიო რომ მე შენ კალამს გაძლევ გამოვიდა. ანუ მე ვარ მოქმედი პირი, შენ კი ხარ უკვე ობიექტი, საიდან მივხვდი სანა ფორმით, ხომ? სენ ბანა ბაქიორსუნ თქვათ, შენ მე მიყურებ. ანუ იგივე ფორმებია გადამთარგმნილი. სენ ბანა ბაქიორსუნ, შენ მე მიყურებ. შენ ხარ მოქმედი პირი, მე ვარ ამ შემთხვევაში უკვე ობიექტი. მაგალითად ბანაგელ ნიშნავს ჩემთან მოდი, ანუ მოქმედება შეასრულებისკენ ჩემი მიმართულებით, ესე იგი მე ვარ შენი ობიექტი, რომლისკენაც უნდა მოხვიდე და იმოძრაო. მე მგონი ახლა ეს გასაგებია. შემდეგი მაგალითები თუ გვაქვსობა განვიხილოთ. აი იგივე ფორმით ჩამოვწეროთ ექვსივე პირის ნაცვალსახელი. სუბიექტურ პირში ბენსენ ო ბისის ონლარ. ობიექტურში კი ბანასანა ონა ბიზესიზე ონლარა. მეგობრებო, რას მინდა რომ დააკვირდეთ? თუ დააკვირდებით, ყველას აქვს ან ე დამატებული, ნახეთ, ბოლოებში. უბრალოდ ორად ორი ეს პირველი და მეორე პირი არის განსხვავებული. წესით უნდა ყოფილიყოს ბენზე ე უნდა დამატებოდო და უნდა ყოფილიყო ბენე. ახაც სენე. აქ ონა ბიზესიზე ონლარა. მაგრამ ბენესენეს ნაცვლად გაუკეთებიათ ბანასანა. ნუ არ ვიცი რატომ გააკეთეს ასე, მაგრამ თურქულ ენაში ასეა. სინამდვილეში უბრალოდ აეს პირის ნაცვალსახელები ჩასმულია აი ამ ბრუნვაში, ანუ მიმართულებით მისემით ბრუნვაში. პირველი ორი განსხვავებულია, სხვა ყველა იგივე ბრუნვას ემორჩილება. ონა ხმოვანშორი, ხმონიშორის ენი ჩაზე და ამოვიდა, ბიზე ჩვენთან, ჩვენი მიმართულებით, იზე ემოვიდა, სიზე ჩვეულებოდა ისე, ონლარა ისევ მოვიდა ა, ხომ? ანუ მე მგონი ახაც გასაგებია. მიმართულებით ბრუნვას ჩავსვით, ესეც და ობიექტურ პირში გადავიდა უკვე. გადავიდეთ აბა სხვა მაგალითები, ნახოთ რა მაგალითები გვაქვს. დავსვათ შეკითხვა. მაგალითად, ქიმე ვის ან ვისთან, ვისი მიმართულებით პასუხობთ, ხომ? ჩვეულებრივად ეს სუბიექტი და ობიექტი გავიხსენოთ აქ. ობიექტურ პირში უნდა ჩავსვა შემდეგი სახელები, ვთქვათ, ხომ? შემდეგი. მოდი ესენ ჩავწეროთ, ნახოთ რა ეგვიწერია. სენ ბანაგელიორსუნ. შენ ასრულებ მოქმედებას, მე ვარ ობიექტი. სენ ბანაგელიორსუნ. ანუ შენ ჩემთან მოდიხარ. ვისი მიმართულებით მიდიხარ? შენ ჩემთან მოდიხარ. ვისთან ნახეთ, ქიმე გიდიორსუნ, ანუ ვისთან მიდიხარ? ან ქიმე გელიორსუნ, ვისთან მოდიხარ? ბანაგელიორსუნ, ჩემთან მოდიხარ. მეხუთი შეკითხვას დაისვა. ქიმე, ბანა, ქიმე, ონა, ქიმე, ბიზე და ასე შემდეგ. სენ ონა გელიორსუნ. ანუ შენ მასთან მოდიხარ. სენ ბიზე გელიორსუნ. შენ ჩვენთან მოდიხარ. ბენ სანა სოილიორუმ, ანუ მე შენ გეუბნები, შენ ხარ ამ შემთხვევაში ობიექტი, ხომ? ვის მეუბნები? ქიმე სოილიორუმ, სანა სოილიორუმ. ბენ ონა სოილიორუმ, მე მას ვეუბნები. ბენ სიზე სოილიორუმ, მე თქვენ გეუბნებით. მე მგონი გასაგებია. შემდეგ გავაკეთოთ კიდევ ერთი მაგალითი. ჩავსვათ ესენც ბარემ. ო სანა ბაქიორ, ანუ ის შენ გიყურებს. ო ქიმე ბაქიორ, ის ვის უყურებს? სანა ბაქიორ, შენ გიყურებს. ბიზ ონა გიდიორუს, ვის ქიმე გიდიორუს, ვის ონა გიდიორუს. ანუ ჩვენ ვისთან მივდივართ? ჩვენ შენთან მოვდივართ. ონა შენთან კი არა და მასთან უკაცრავად. სიზ ბანა იაზიორსუნუს, სიზ ქიმე იაზიორსუნუს, ბანა იაზიორსუნუს. თქვენ მე მწერთ, თქვენ ვის წერთ? მე მწერთ. ბენ სანა სოილიორუმ, მე შენ გეუბნები. ბენ ქიმე სოილიორუმ, ბენ სანა სოილიორუმ. ონლარ ბიზე გელმიორლარ. ამ შემთხვევაში ნახეთ, უარყოფით შეა გაკეთებული. ესე იგი ჯერჯერობით არ ვიცით მეგობრებო, მაგრამ ამას ნუ მიაქცევთ ყურადღებას. ახლა ნელ დროს როცა ვისწავლით, ამათაც ყველაფერს ვისწავლით. უბრალოდ ეხლა რასაც გითარგმნით, ის ჩაიწერეთ თქვენ.
Onlar bize gelmiyorlar, işini çöntan armodiyan. Onlar kime gelmiyorlar, işini vistan armodiyan. Onlar bize gelmiyorlar. Biz size söz veriyoruz. Söz vermek hali sitkis mitsema. Çöğen, tkven, sitkis gazlevt. Biz kime söz veriyoruz? Biz anu çöğende kime vishom, visvazlev sitkis. Biz size söz veriyoruz. Ben bunu gelse gibi yakom. Իրիս նացուալց ախելեպի գավիգետ, ոբիեկտորի պիրիս նացուալց ախելեպի ռոմ քոնիա մեոտխե բրունուաս, անում մի մարդուլեպիտ, մի ծեմիտ բրունուաս, դամատեպիտ մեգովրեպով, մե այամ կակոյթիլիս PDF պորմաս Neye ras, raze rashi. Nereye sat sait. İs ertişi şekitua kimero miko ganvihilot. Akhla esori şekitua ganvihilot. Ras, raze rashi. Nereye nişnav sat sait. Birveli ganvihilot neye samive şekitua magalitat. Çantas xmovan hudziyaniya çanta amidom. Davamadeb çuvaş asobgera yes, I am. Principis mihedvit, ami şimdik davamadept ras, ah momazir atkumunda ah momen demem edeba. Xom, amitom gamo vara, çanta ya, magalita çeyle bayi, o çanta şi, an çanta ze. Gaçiniya kontekst, xom, ra, zinadedebas da, rogor zinadedebas, vi vambopt. Me ore, defter, defter aris veuli. Deftere, anur veul şi, eve, sahil şi, megobrebo, gamo xataus, şista zez, ogond, mimar tule bit, daimak soret. Çanta ya, romi koş, çanta şi, alıkvat, ragatsas rotsav dev çanta şi. Kom, kiyar çami duya da kiyar dev şi geyit. Mev dev. Anu mokmede bas vasrule bayam tutas. An mokmede bu onda şi vasrule hval, kom. Deftere, rveul şi, eve, magalitad eve gidiyorum. Sakhıl şi mevdi var. Ara vitar şi, mutfuan şi, artıkvat evde gidiyorum. Ara soruya daimak soret. Eve gidiyorum. İmit onom, sakhli unda ikos mi martulebit brunvashi. Me mi ve martebi sakhliskan da çemi mokmedeba araris dasrulebuli. Oda aris otaqi, oda ya, otaq şeyxmovneb şoris ye. Masa ya, magida ze. Şezadebeli ikos magida şi, ay tkvat ragatsa is rokondes satavso xom, ujra rokondes magidas da magida şi, tkvat ujra şi ragatsas vteb. Ayna ya, ayna aris sarke megobrebo, anu sarke şi. Batuma megobrebo asebe minda gangi martot esets. განსაკუთრებულ სახელებს, მაგალითად ადამიანის სახელები იქნება ეს, ქალაქების სახელები, ქვეყნების სახელები თუ ასე შემდეგ, რომლებიც მოგვიდეთ წერება დიდი ასობგერით, მსგავს ბრუნვებში იმას ყოფთ მეგობრებო აპოსტროფით და ბრუნვის ნიშნებს ამის შემდეგ ვამატებთ. ბათუმა, ბათუმ როგორც ითი არის წერება, ბათუმი, არა ბათუმ, ასე იწერება თურქულად და ბათუმ ა იქნება, ანუ ბათუმში. Işe anu apostrofi aradı saçılı estetik şetstom aubral da ceraşı işe nişnav samsakurşi denize magalta zıvashi artsa kanalis megorubo apostrofi saçılı esori şetstoma magram deniz romikos deniz romikos saheli tkvat biçis saheli am şemtkhovashi apostrofi daçirdeba auçleba da denize söz veriyorum magalta anu deniz zvazlev sitkvas tkvat khom am şemtkhovashi apostrofi daçirdeba magram romse zvazev saubroba am şemtkhovashi apostrofi ar şçirdeba შემდეგი ნახოთ რა გვაქვს აბა. ა მაგალითები გვაქვს. მოკლედ ჩანთაია ქალემ ქოიორუმ, ანუ ჩანთაში კალამს ვდებ. ნახეთ მიმართულებით მოქმედებ. დეფტერე იაზიორუმ, ანუ რვეულში ვწერ. ევე გიდიორუმ, სახლში მივდივარ. ოდაია გირიორუმ, გირმეკ შესვლა მეგობრებო, ოთახში შევდივარ. მასაია ბარდა ქოიორუმ, ანუ მაგიდაზე ჭიქას ვდებ. აინაია ბაქიორუმ, სარკეში ვიყურები. დენიზე გიდიორუმ, ზღვაზე მივდივარ. სანდალიეიე ოთურიორუმ, სკამზე ვჯდები. ამ ორმა იე მარდაგაბნიოთ მეგობრებო, სანდალიე აქამდე არის სკამი, ხოლო იე უკვე არის აი ამ მიმართულებით მიცემითი ბრუნვის ნიშანი. ბათუმა გიდიორუმ, ბათუმში მივდივარ. Gürcistan'a gidiyorum, Sakartveloşi mivdivar, Türkiye'ye akasigivi ori yemovida ardagabniot artsaman, rogorc khedavt isev apostrofebit gamoqopa autsilebelia. Türkiye'ye gidiyorum, anu Turketshi mivdivar. Me mgoni megobrebo gasagebia, ar vitsi amas raime tu shekitkva kide geknebat, autsileblad kitkhet. Shekitkvebi sadra da esmis, magalitad ჩანთაია ქალემ ქოიორუმ თქვათ. აი თქვათ ბათუმა გიდიორუმ რომ იყო წინადადება ბოლოდან მესამე შეკითხვა ნერე ეგიდიორსუნ ანუ სად მიდიხარ საით მიდიხარ ბათუმა გიდიორუმ გურჯისტანა გიდიორუმ ნერე ეგიდიორსუნ გურჯისტანა გიდიორუმ სად მიდიხარ საით მიდიხარ თურქიეე გიდიორუმ ნერე ეგიდიორსუნ თურქიეე გიდიორუმ მაგალითად ხომ თქვათ დეფტერე იაზიორუმ ნეიე იაზიორსუნ ანუ რაზე წერ ან რაში წერ რვეულში ვწერ მე მგონი გასაგებია ხომ
შემდეგი ბრუნვა ეს არის მდებარეობით ადგილობითი ბრუნვა. მდებარეობით ადგილობითი რას ნიშნავს? ანუ როდესაც სახელი არ მოქმედებს, არის მდებარეობს, იმყოფება სადღაც, ხო? მოქმედებაში არ არის. არც აპირებს მოქმედების შესრულებას, არც ახლასრულებს მოქმედებას. ნუ მოკლედ გაჩერებულია ერთი სიტყვით რომ ვთქვათ. ამ ბრუნვის ნიშნები არის შემდეგნაირი. ბულონ მაჰალი ქვია ამას მეგობრებო, ბულონ მაქ ნიშნავს სადღაც აი, როდესაც სადღაც იმყოფები. და და დე არის თავარი ნიშნები. ოღონდ განსხვავება ამ ბრუნვას აქვს ისეთი რომ თუ აი ამ 8 ასობგერის 8 თანხმოვნის შემდეგ მოგვიწევს აი ამათი დამატება, მეგობრებო, ეს თანხმოვნები უნდა შევცვალოთ შემდეგი ასობგერებით, თეთრი და თათი. ესეც არის ნახეთ მეგობრებო, როგორ წინა ბრუნვაში ესეც შიდაზე მნიშვნელობით გამოიყენება. ოღონდ ეს როცა უკვე მდებარეობს, ის იყო როცა მივემართებოდი. აი მაგალითად, ბათუმში მივდივარ, ეს იყო წინა ბრუნვა უკვე, იმიტომ რომ მივდივარ მოქმედებ. მაგრამ ბათუმში ვარ რომ გითხრათ, ამ შემთხვევაში ბათუმში ვიმყოფები, არ მოქმედებ, ამიტომ ეს უკვე ამ ბრუნვაში იქნება გასაკეთებელი. და ფეჩეთეკაც ახლა განვიხილოთ. ფეჩეთეკა, ფსშ, ჰ, ასე წაიგითხეთ მეგობრებო. შემდეგი მოქმედება არ სრულდება, ესაც გითხარით, იმას განმარტავს აქ და დამატებით ამას აქვს ესევე მეგობრებო, ერთი წუთი შეცდომით გადავედი. ქიმდე ვისთან, ანუ ვისთან არის შეკითხვა, ნერედე სად არის შეკითხვა. და ასევე ამას გააჩნია მეგობრებო ამ პირს, პირის ნაცვალსახელები, მოდით პარემ ეგენიც უცებ ჩამოუწეროთ. ბენდე ნიშნავს ჩემთან, ქართულად მიწერილი გვაქვს თუ არა, არ მახსოვს, არ მქონია მიწერილი, არაუშავს. ბენდე ჩემთან, სენდე შენთან, ონდა მასთან, ბიზდე ჩვენთან, სიზდე თქვენთან, ონლარდა მათთან. ბენდე მაგალითად ნიშნავს ჩემთან არის და არა ჩემთან მოდის. მიხდით, ანუ არ მოდის, არის ჩემთან. სენდე შენთან არის, ონდა მასთან არის, ბიზდე ჩვენთან არის, სიზდე თქვენთან არის, ბიზდე ჩვენთან, სიზდე თქვენთან, ონლარდა არის მათთან. შეკითხვა აქ იყო ქიმდე, აქ არის უკვე ნერედე. ნერედე ბურადა, ანუ აქ. ნერედე შურადა, ანუ მაგ. ნერედე ორადა, იქ. ნერედე ბათუმდა, ანუ ბათუმში, ნერედე თიფლისთე, თბილისში, ნერედე იშთე, აქ რატომ წერ არ ვიცი, აპოსტროფი რაღაცა ისევ წერ ხოლმე ავტომატურად, იშთე, ანუ სამსახურში. გადავიდეთ მეგობრებო შემდეგზე და გავცეთ პასუხები, ესე სწრაფად გავიაროთ, ჩამოვწეროთ ყველა. ქიმდე შეკითხვა, ვისთან, ანუ ვისთან არის? ქალემ ქიმდე, კალამი ვისთან არის? პასუხები არის კი. ქალემ ქიმდე, ქალემ ბენდე. ზურა ქიმდე, ზურავისთან არის? ზურა სენდე, ზურა შენთან არის. გეზლუკ ქიმდე, სათვალევისთან არის? გეზლუკ ონდა, სათვალე მასთან არის. ტელეფონ ქიმდე, ტელეფონ ბიზდე, ანუ ტელეფონი ჩვენთან არის. იშ ქიმდე, სამსახური საქმე ვისთან არის? იშ სიზდე, სამსახური საქმე თქვენთან არის. ანანო ქიმდე, ანუ თქვენთან იმყოფება კი არა, ან ნიშნავს რომ თქვენ გაგაჩნიათ საქმე სამსახური, ამას გულისხმობთ აქ. ანანო ქიმდე, ანანო ვისთან არის? ანანო ონლარდა, ანანო მათთან არის. ნერედე შეკითხვასაც შეეხება, ქალემ ნერედე, ქალემ ბურადა, ანუ კალამი სად არის? კალამი აქ არის. ზურა ნერედე, შურადა. გეზლუკ, გეზლუკ უნდა იყოს უწერტილო, კი არა ზერტლებიანი. გეზლუკ ნერედე, გეზლუკ ორადა, გიორგი ნერედე ბათუმდა, იშ ნერედე თიფლისთე, ანანო ნერედე იშთე. მე მგონი გასაგებია. შემდეგში ვნახოთ აბა ბრუნვა არის მე-6-ე უკვე, ანუ გადავედით უკვე ბოლო ბრუნვაზე და ამით თავდება მეგობრებო ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი. დააკვირდით ამასაც ყურადღებით. პრინციპი არის იგივე. ეს არის ოღონდ გამოსვლითი, განშორებით, დაშორებითი ბრუნვა. იმ შემთხვევაში თუ სახელს შორდები, თქვა თბილის შორდები, ბათუმს შორდები, უნდა გამოვიყენო აი ეს ბრუნვა. დენდან ბრუნვა არის, ფეჩეთეკას შემდეგ ჩვეულებრივად ესეც დებით ცვლება, თეებით და თენთან ხდება და არის გან და დან, მეგობრებო, ბრუნვის ნიშნებით. ქიმდენ, ამასაც აქვს ჩვეულებრივი პირის ნაცვალსახელები, ხომ? ბენდენ, ანუ ჩემგან, ჩემგან უნდა ეწეროს მეგობრებო აქ, ჩემგან. სენდენ, შენგან. ონდან, მისგან. ბიზდენ, ჩვენგან. სიზდენ, თქვენგან. ონლარდან, მათგან. მაგალითად შეკითხები რო განვიხილოთ, ქიმდენ გელიორსუნ, ანუ ვისგან მოდიხარ? ანანოდან გელიორუმ, ანანოსგან მოვდივარ. თორნიკედენ გელიორუმ, თორნიკესგან მოვდივარ. დიმიტრიდენ გელიორუმ, დიმიტრისგან მოვდივარ. ნერედენ გელიორსუნ, საიდან მოდიხარ? ბათუმდან გელიორუმ, ბათუმიდან მოვდივარ. თიფლისთენ გელიორუმ, თბილისიდან მოვდივარ. იშთენ გელიორუმ, სამსახურიდან, საქმიდან მოვდივარ. მე მგონი დენ და დან გასაგებია მეგობრებო. ნახეთ, დან, დენ, თ,
თენდათან აქ ნახეთ, თენდათან გამოვიყენეთ, იმიტომ რომ ფეჩეთეკაში თიფლის სეზე დამთავრდა და სეზე თუ დამთავრდებაო, თენთან გამოიყენეთო მეუბნება, ხომ? თან ანუ თენთან მოვიდა ჩვეულებრივად. გადავედით შემდეგში. ნახოთ გვაქვს თუ არა რამე. არაფერი აღარ ქონია მეგობრებო, ამით ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამოიწურა. მომდევნო გაკვეთილის თემა იქნება ახლანდელი დრო და ახლანდელი დროის დადებითი ფორმა, უარყოფითი ფორმა, დადებით კითხვითი და უარყოფით კითხვითი ფორმები, მეგობრებო, რომელსაც შემდეგ გაკვეთილში განვიხილავთ. გამოიწერე ჩვენი გვერდი მანამ სანამ არის უფასო, იმიტომ რომ შესაძლოა გახდეს ფასიანი და მოგიწიოთ საფასურის გადახდა. ამიტომ სანამ არის უფასო, გამოიწერეთ, რომ მერე ყოველთვის უფასოდ შეგეძლოთ ჩვენს ვიდეო გაკვეთილებზე წვდომა და ყველა გაკვეთილის ნახვა. მომავალ შეხვედრამდე გისურვებთ წარმატებას, თუ რაიმე შეკითხვა გექნება დამიწერეთ ქვემოთ. ბოდიში გიხდით, თუ რომ ვინმეს ვერ გაგეცით პასუხი, გადავხედავ, როცა მექნება კიდე თავისუფალი დრო და აუცილებლად გაგცემთ მეგობრებო ყველა თქვენ შეკითხვაზე პასუხებს. წარმატებას გისურვებთ მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.